სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. მოკლედ შევდივართ დიდ მარხვაში. თითოეულ ჩვენთაგანს ალბათ რაღაც ისეთი საინტერესო მოლოდინები გვაქვს. თუმცა ბერძნულ გაუწმილები ვართ ჩვენ ამ მოლოდინებს, იცით ესეც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ჰქონდა სურვილი, რომ ყოველ დიდ მარხვას რაღაც სხვანაირად გაევლო, მეტი სარგებელი გვენახა, ჩვენ ვიცით, რომ მთავრდება. ხა ცუდი არ არის ხოლმე თვლად, დანარჩენ დღეებს ჯობია, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ როგორც კი ხსნილდება, ჩვენ რაღაცას ვკარგავთ, მე მაინც გონია, რომ ეს არის ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ რაღაც კარგად ვერ გავატარეთ, იმიტომ რომ რასაც ვიღებთ, აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, რა გაქვს, რაც არ მიგიღიაო, რასაც ვიღებთ, ღვთისაგან ვიღებთ. და რასაც ვეღარ ვინარჩუნებთ, ჩვენ ვერ ვინარჩუნებთ. რატომ არ უნდა ვინარჩუნებდეთ? კაცმა რო თქვას, იმიტომ რომ თუ უფალი გვაძლევს, განა თვითონვე წაგვართმევს. ეს გამოცდილება ხო ყველას გაქვთ, რომ ვეღარ ვინარჩუნებთ ხოლმე. და რა არის ამის მიზეზი? ამის მიზეზი ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ ჩვენ მობილიზებას ცოტათი ვახდენთ, ცოტათი მარხვაში ხსნილში მოვეშვებით. მე მესმის ესეც, ჩვენ არა ვართ იმ სიძლიერის, რომ სულ მობილიზებული ვიყოთ. გასაგებია, ეს წმინდა მამებიც ამას გვეუბნებიან, ზომიერება მართებს ადამიანს ყველაფერში, მაგრამ ალბათ ნელ-ნელა რაც დრო გავა, უფრო და უფრო ნაკლები განსხვავება უნდა იყოს ხსნილსა და ხსნილში ვიქნებით თუ მარხვის პერიოდში, განსხვავება იმ თავარ საქმეში, რასაც ღვთისძიება ქვია. ღვთისმაძიებლობა არ უნდა კნინდებოდეს, როცა ვიხსნილებთ. იმიტომ რომ ვიხსნილებთ ღვთის წყალობით, მარხულობთ ღვთის წყალობით. ხსნილში ღვთისმადლიერნი ვართ, იმიტომ რომ გვეძლევა დასვენების საშუალება, მაგრამ დასვენება არ ნიშნავს ღვთისძიების მთავარ საქმეში რაღაც მოკლებას, იმიტომ რომ ვისვენებთ ხორციელად, ცოტათი ღვაწლისაგან, მაგრამ ის მთავარი მაინც უნდა დარჩეს, მე ესე მგონია. და მარხვაში კიდე კვლავ მადლობთ ღმერთს, რომ გვაძლევს ამ მობილიზების საშუალებას. ყოველ შემთხვევაში, ასეა თუ ისეა, ჩვენ ბოლო პერიოდში ვცდილობთ, რომ სამრევლო მსახურება იყოს აქტიური. თითქმის ყოველ დღეა ხოლმე წირვები, ორშაბათის გარდა, თუმცა შობის მარხვაში ორშაბათსაც იყო წირვები, გახსოვთ მთელი მარხვის განმავლობაში. შობის მერე ცოტათი ეს ერთი დღე ამოვიღეთ და ორშაბათის გარდა, ნუ დანარჩენ დღეებში ყოველ დღეა წირვები. სათოთ მე მინდა, რომ ეს ორშაბათის დღეს ხსნილში არ ამოვარდეს და იყოს. ნახოთ, როგორ გამოვახერხებთ ამას იქითა, რომ გახსნილდება, მაგრამ ვეცდებით. ყოველ შემთხვევაში, ეს აქტიურობა სამრელო ცხოვრებისა, ერთგვარი საფუძველი უნდა იყოს იმისა, რომ დასრულდება მარხვა. ნაკლებად დავკარგოთ, რასაც მარხვაში უფლის მიერ შევიძენთ. რას ვიძენთ? რატო ვიძენთ უბრალოდ მარხვაში უფლის მიერ? ჯერ ერთი თვითონ პირველ შეწირულის ლიტურგიები შარშან მახსოვს, რომ ცოტა დადიოდით. როგორც ჩვეულებრივად სადაგდღებში, ეხლაც ბევრი არ დადიხართ. ღამის თევაზე მაგალითად ძალიან ბევრი არის, თითქმის მეოთხედი მოდის, შეიძლება მესამედიც უცხო მრევლის ხალხი მოდის. ტაძარი თითქმის სავსეა ხოლმე. მრევლის წევრები ცოტათი პასიურობენ სადაგდღეებში, მაინც უნდა ითქვას. ესევე იყო დიდმარხვაში. მე მახსოვს, რომ დიდმარხვაში იყვნენ ადამიანები, რომლებიც არცერთ პირველ შეწირულს არ დაესწრნენ. მოტივაცია ესეთი აქვთ, რომ შაბათკვირას ხო აქ ვართ და თან ხო კვირაში ერთხელ ვეზიარებით და პირველ შეწირული რაღაც საჭიროა. ხათაშორის ეს მოტივაცია ხანდახან სასულიერო პირებშიც ისმის ხოლმე, რომ პირველ შეწირულის დანიშნულებას იმდენად ვერ ხვდებიან. ეს არის იმ შემთხვევაში, თუ თქვათ, ვერ ეზიარება ყოველთვის კვირა დღეს ადამიანი და თუ უნდა სადაგდღეს მხოლოდ მაშინ და ისე რა საჭიროა. მე მაინც გონია, ესე არ არის, შეიძლება ვცდები, მაგრამ გრიგოლ დიოლოღოსმა, როგორც გადმოცემა ამბობს, ღვთის გამოცხადებით დაწერა ეს მსახურება. ყოველ შემთხვევაში, ეს მსახურება არის მწუხრის, წაღანაც გითხარით, მწუხრის მსახურება თავისი ესეთი მინორული სინანულით განწყობებით და სიხარული ზიარებისა. და ეს შერწყმა ზიარებისგან გამომდინარე სიხარულისა და წუხრის აი ამ
sinanulis ar agas განსაკუთრებულ განწყობას ბადებს, ამიტომ ის ვინც დადიოდა შარშან პირველ შეწირულებზე, მე ვიცი რომ შეიყვარა ეს მსახურება და მე გვენატრებოდა. Მე მაგალითად მენატრება, მე ვფიქრობ თქვა რავალ თქვენთან განსაც ენატრება ეს განსაკუთრებული მსახურება პირველ შეწირულის. Გარდა ამისა, მარხვას თავისი მადლე ახლავს, ღმერთი გვეხმარება ამ დიდ მარხვაში, წმინდა 40 მარხვაში, მე ნებიშვიდეულში განსაკუთრებულად გვეხმარება და ეს კიდევ ერთი დამხმარე საშუალებაა და მე ეს ლოცვები რომელიც იკითხება, რომელიც თქვათ ის საგალობლები და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ იმედი გვაქვს რომ მარხვის ბოლოს ცოტა უკეთესები ვიქნებით სულიერი თვალსაზრისით. სულიერი თვალსაზრისით უკეთესობა არ ნიშნავს საკუთარ თავის მოწონებას და სხვებზე უპირატესად წარმოჩენას. ხო გესმით, სულიერი თვალსაზრისით უკეთესობა ნიშნავს მეტად დანახვას საკუთარი თავისა და ღმერთთან ურთიერთობაში ცოტა მეტი გამოცდილების შეძენას. Და რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მეტად ხელს გვიშლის ამ თავარ საქმეში, ეს არის ის, რომ ჩვენსა და ჩვენ ღმერთშუა დგას აი ეს სიბნელე, რასაც წეღან ქადაგებაშიც გეუბნებოდით, რომელსაც ვერ ვლახავთ და ასევე ჩვენ ერთმანეთშუა დგას ეს რაღაც დაცემული ბუნებიდან გამომდინარე სიბნელე, რომელიც ერთმანეთთან ურთიერთობაშიც ხელს გვიშლის. ასევე ჩვენ გვიჭირს ერთმანეთის უძლურების ტვირთვა. Ერთმანეთს უძლურებას დანაშაულად უთვლით, ხოლო საკუთარ დანაშაულს უბრალოდ ხშირად უძლურებად თვლით. გვიჭირს ერთმანეთთან ურთიერთობა იმის გამო, რომ ჩვენ ერთმანეთს ვზომავთ, არა ქრისტეს სიმართლით, სახარებისეული სიმართლით, არამედ საკუთარი სიმართლით. ჩვენ ერთმანეთს უყურებთ არა ქრისტეს თვალებით, არამედ საკუთარი თვალებით, საკუთარი შეხედულებით. Da, ასე შემდეგ. Anu, ეს ბადებს იმ პრობლემებს, რომელიც არსებობს დღეს ჩვენ სამრევლოში ზოგადად და ზოგადად კონკრეტულად და ზოგადად ეკლესიაში. Რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ხელს უშლის არასწორი სულიერი ცხოვრება, როდესაც შეიძლება ადამიანი ყველაფერს აკეთებდეს, მაგრამ ქრისტეს არ ეძებდეს და ქრისტე არ იყოს, anu, ქრისტე დაკარგოს სულიერ ცხოვრებაში, რელიგიურ ცხოვრებაში, ეკლესიურ ცხოვრებაში. ქრისტე დაკარგოს ეს მისთვის თავარი არ იყოს. ეს ძალიან ხშირად ვლინდება იგივე თქვენს აღსარებებში, როცა ადამიანი ჩაძირული თავის ცოდვებში და იქ მაძიებლობს, ამდროს ქრისტესაკენ არ არის ეს ყველაფერი მიმართული. და ასე შემდეგ, ყველაფერში ქრისტე უნდა იყოს და სულიერ ცხოვრებას მხოლოდ მაშინ ეძლევა აზრი. Და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, დამაბრკოლებელია ჩემი როგორც მოძღვრის და წინამძღვრის. თუმცა ერთიც და მეორეც ხმამაღლად ნათქვამია, იმიტომ რომ მოძღვარიცა და წინამძღვარიც მხოლოდ ქრისტეა. Ჩვენ იმდენად შეიძლება ვიყოთ ასეთები, რამდენადაც ჩვენ ღვთისნებას ვანხორციელებთ, ჩვენი ნება ღვთისნებას ემთხვევა და რამდენადაც თორე როგორ ემთხვევა, გასაგებია. ამიტომ იქ სადაც ჩვენ სიტყვაში და ჩვენს ქმედებაში, ამ შემთხვევაში ჩემზე ვამბობ, ჩემს სიტყვაში და ჩემს ქმედებაში ქრისტეა, იქ შეიძლება თქვათ ამ დროს ღვთელი წარმოჩინდეს წინამძღვრად და მოძღვრად. სადაც ქრისტე არ არის, იქ რა თქმა უნდა მხოლოდ სიცარიელია. უკეთეს შემთხვევაში და უარეს შემთხვევაში სიბნელე, რომელიც უკან მიდის და ჯოჯოხეთისაკენ იყურება. ამიტომ ყოველი ის წამი, ყოველი ის სიტყვა, ყოველი ის გამონათქვამი, რომელიც ქრისტესი არისო, რომელიც უფლისათვის სათნო არისო, უდიდესი ცოდვაა ჩემთვის, როგორც მღვდლისათვის. Da, ეს ნიშნავს, რომ ამ დროს ჩემს დავალებას, რომელიც ღვთისაგან მაქვს მოცემული და იმ ვალდებულებას, რომელიც მე ვიტვირთე, როცა მე თანხმობა განვაცხადო, რომ მღვდელი ყოფილიყავი, იმას წესიერად ვერ ვასრულებ და მღვდლისათვის ამას დიდი საშინელება არაფერია, როდესაც ის თავის მოწოდების სიმაღლეზე არ არის. ეს მოწოდება ჩვენ ახლა გვინდა თუ არ გვინდა, ამას ვერ გავექცევით. შეიძლება თავის დროზე გვეფიქრა, როცა ჩვენ გამოუცდელობიდან გამომდინარე სულიერ ცხოვრებაში მომწიფებლობიდან და ახალგაზრდობიდან გამომდინარე სიხარულით დავთანხმდით ამ სახურებას. აქ იყო გულწრფელობაც, რა თქმა უნდა, თავისთავად ცხადია, მაგრამ შემდგომ აღმოჩნდა, რომ ჩვენ არც გამოცდილება ჰქონდა ამისი, არც ცოდნა შესაბამისი და მრავალმა წელმა გაიარა აი ამ შეცდომებში, ტკივილებში და ეხლა არ ვაკლებთ. ეს რა თქმა უნდა ყველაფერი აისახება არა მარტო ჩემ სულზე, არამედ თითოეულ თქვენთაგანზეც. თქვენ ხართ ნაყოფი ჩვენი სასულიერო პირების. თუ ნაყოფი არ ვარგა, მაშინ შესაბამისი ჩვენი ღვაწლიც არ ვარგა. Ანუ თქვენ როგორებიც ხართ, ისევ აგებთ პასუხს ჩვენ ღვთის წინაშე.
Atunci când s-ar niște ascultuți ce îmbrăle ulobas, ascultuți am dus guașan deba Iuda, romelis Cristos tânie coada Iudas, Iudobas Cristos. Atunci când vor da vabrăle, magram. Colșan trovași, zilita dat. Mrevlis sa eclesiis mrevlis Cristos samtxos suliarib dgomareoba erdgari nakopia hudlis huatalisada. Mravici, tu e rogore bicharte chlama din be. Upalma icis, meașemilia, șeva pasura. Atunci când stilul trom, ragața, icroța, ragața, armbocțon, șenișna, mocțet, ragața, atunci ragața, nariat, miganișnut, scorat, rogorvia, rotutisa, când magam, sabologiamși, aravinarici, situul, tkentagani, garda, uplisa, esia. Adamenez gankit, hoarșeleba, vințarunda, iosis, da, arzhudulisa, ganarșeleba, arzatim revolucionarul, gankit, hoamitoro, pravali, tkent, șori, șeleba, gacilebe, tu prodidi, hoșhutisinașe, vidre. Sasul Europei. Am asta avut și obiectul meu, mizez de bicac, mina gitra, zalian și dat sasul Europei, biserica, datul tulirom, a tubrul, sacutare, tavis, arțalian, arțaliat. Chiar de-ti ori o jahie, titol sasul Europei, ca să vă arăt cu asho, is o jahie, horțieli, da, sulieri, vom list cu enahar, te serti meore, da, es, a indendros, moithovs, romas, și dat canmartoi, bisatui, sami sașole, canmartoi, bispiro, bebida sașole, baraks. Da, ma განმარტოება საჭიროა საკუთარ თავს ჩაღმავებისათვის, ლოცვის სწავლისათვის, წმინდა მამათა კითხვისათვის, სახარებაში ჩაღმავებისათვის და ასე შემდეგ და. Ძალიან ხშირად ერის ადამიანებს ხდება ხოლმე ისე, რომ გაცილებით მეტი დრო აქვთ სულიერი ცხოვრებისათვის, ვიდრე მღვდლებს. Არ გაგიკვირდეთ. Როდესაც ესეთი, მაგრამ ესეთი ადამიანი საშიში არ არის მღვდლის პატივმოყვარეობისათვის, იმიტომ რომ ესეთი ადამიანი სულიერი ხდება და მღვდელს არ განიკითხავს, როცა ატყობს, რომ თქვათ, მას ეს გამოცდილება შეიძლება არ ჰქონდეს, როგორც მას, ერის ადამიანს აქვს ესია. Ამიტომ მღვდელს თავის პრობლემები აქვს აქედან გამომდინარე. Მე გარდა ამისა, მძიმე ინფორმაციები, რომელიც ეკლესიის ხშირად სავალალო მდგომარეობიდან გამომდინარეა, რეალური მდგომარეობიდან, მოდი ესე სწორად იქნება ვთქვათ, რომელიც ჩვენზე, ჩვენთვის უფრო მეტად ცნობადი ხდება, ჩვენზე ძალიან ძლიერ ზეგავლენას ახდენს და ხშირად დამანგრეველიც კი არის, რაც თქვენგან დაფარულია და მადლობა ღმერთს ამისათვის. Esia. Ასევე ის საცდურები, რომელიც გვდელს აქვს, რომელიც ერის კაც არა, ვერ ექნება, ფიზიკურად ვერ ექნება ის საცდურები, თუმცა ამის კომპენსაცია არის გამოცდილებაც, რომელიც აქვს გვდელს და ერის ადამიანს ვერ ექნება. Ანუ აქ პლუს მინუსები ორივე მხარეს არის. მთლიანობაში მე ჩემ თავზე ვიტყვი, რომ ძალიან ხშირად მე ვერ ვარ ისეთი, როგორც უნდა ვიყო, არ ვარ ისეთი, როგორც უნდა ვიყო და ეს ძალიან ხშირად ვლინდება სწორედ იმ დაცემული ბუნების გამოვლენებში, რომელიც ან უკონტროლოა, ან გვიან დანახულია და შესაბამისად ეს მაზიანებს მეც და თითოეულ თქვენთანგანს. Ყოველივე ამისათვის მე შენდობას ვითხოვ წინაშე ღვთისა, წინაშე ჩვენი ქრისტეს მიერი ძმების, მამებისა და თითოეული თქვენგანის წინაშე შენდობას ვითხოვ.